90-იან წლებში საქართველოში აბრეშუმის წარმოება შეწყდა. 3 წლის წინ მეაბრეშუმეთა ასოციაციის დახმარებით მოხდა ამ ქართული მეაბრეშუმეობის ტრადიციის აღდგენის ხელშეწყობა. ქართული აბრეშუმის ჯიშები უნივერსიტეტში არის შემონახული და ხდება ამ ჯიშების სელექცია. ამ ეტაპზე ჩვენ 2 წელი ასოციაციის დახმარებით ვაწარმოებდით ბულგარიდან შემოტანილი ჰიბრიდის აბრეშუმს. წელს ახლა ჩვენთან წარმოდგენილი აბრეშუმი ტესტება, როგორ შეეგუება გარემო პირობებს და როგორი მოსავალი იქნება. და ვფიქრობთ, მემრის უკვე გვექნება საქართველოში წარმოებული ქართული აბრეშუმი, რომელსაც უკვე გავუშვებთ წარმოებაში. რეგიონში ცნობილი არის 4 რაიონი, სადაც იწარმოება მაღალი ხარისხის აბრეშუმი და მათ შორის ერთ-ერთი არის ქართული აბრეშუმი. ამინდების გამო რაღაც გეგმილი მოსავალი არ გვაქვს, მაგრამ დაახლოებით 100 კილომდე შესაძლებელია რომ მივიღოთ მოსავალი. პოტენციალი რა თქმა უნდა არსებობს, რადგან საქართველო ცნობილი იყო აბრეშუმის წარმოებით. უბრალოდ ძალიან რთული პროცესია ამ ყველაფრის გასავლელად საჭირო. რადგან არსებული ყველა დანადგარები, რაც არსებობდა საქართველოში განადგურებულია, ერთადერთი შემორჩენილია მხოლოდ პარკსაშრობი, თუთის ფოთოლი, რითაც იკვებება აბრეშუმხვევია, თითქმის უკვე განადგურებულია. შესაბამისად, საჭიროა საკვების წარმოება ჯერ პირველ რიგში და ამის პარალელურად მოხდება ალბათ აღორძინება. ასოციაცია შევვერდი შარშან ვიყავით დაახლოებით 20 ადამიანი და წელს დაახლოებით ალბათ 40 ადამიანი არის უკვე გაწევრიანებული. წარმოებაში როგორც ესეთი გამოყენება ხდება მხოლოდ ჩვენ საწარმოში, საბოლოო პროდუქტის სახით ჩვენ საწარმოში არის. ვაწარმოებთ ქართული აბრეშუმის შიგთავსით, თვალის ნიღაბს, ხოლო ეს გარეთ ნაჭერი საქართველოში არ იწარმოება და ეს არის იტალიური აბრეშუმი. ასევე გვაქვს ბალიში და საბანი ახალშობილებისთვის. Mercy Corps-ის პროექტის ფარგლებში მივიღე დაფინანსება. ჩინეთში შევიძინეთ საჩაჩი დანადგარი, რომელიც ერთადერთი იქნება ამ ეტაპზე საქართველოში, რადგან ხელით ხდებოდა ამ ყველაფრის წარმოება საკმაოდ ზრდიდა პროდუქტის თვითღირებულებას. ეს დანადგარი მოგცემს საშუალებას თვითღირებულებას შევამციროთ, ასევე წარმოების რაოდენობაც გავზარდოთ. ადგილობრივი ფერმერების მიერ წარმოებული პროდუქტის რეალიზაცია არ იყო შესაძლებელი, რადგან არ არსებობდა ესეთი რამე ვთქვათ წარმოება. აქედან გამომდინარე, მე ვარ მაგალითად ის რგოლი, რომელიც მოახდენს ადგილობრივი ფერმერებისგან წარმოებული აბრეშუმის ჩაბარებას. წელს მაგალითად სადღაც ესე ვქონდა გათვლილი პროექტის ფარგლებში 40 კილომდე აბრეშუმი უნდა ჩაგვებარებინა ჩვენ შემთხვევაში. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ესეთი პროცესია რთული და შესაბამისად ყოველდღიურად ვზრუნავთ იმაზე, რომ რაღაცეები უფრო განვითარდეთ, წინ წავიდეთ და მეტი შესაძლებლობები გამოვაჩინოთ, ვთქვათ, იმ ფერმერებისთვისაც, ჩვენთვისაც. მაგალითად იგეგმება, რომ ჩვენი წარმოებული პროდუქცია გავიტანოთ ETS-ზე, რადგან ეს არის სრულიად უკვე ხელნაკეთი პროდუქტი და ასევე დავამატოთ აბრეშუმის წარმოებული საბავშვო სათამაშოები.